სამთავროს წმინდა ნინოს სახელობის დედათა მონასტერში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულისთვის განსაკუთრებული სამზადისია. სატრაპეზოში მონაზონი მართა მონასტრის სხვა წევრებთან ერთად კვერცხების წითლად შეღებვას დილიდან იწყებს. საღდგომოდ ამ ქვაბში ტრადიციული მეთოდით ასეულობით კვერცხი იღებება და იხარშება. წითელ კვერცხთან ერთად საღდგომოდ პასკებიც ცხვება. ამ ყოლაფრით კი დედები მაცხოვრის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე მრევლსა და სტუმრებს უმას პინცელდებიან. Ხდება ჩვეულებრივი ხალხური მეთოდით, როგორც ყველა. Არაფერზე განსაკუთრებული არ არის, ენდროთი, რა თქმა უნდა, ბუნებრივი საღებავით. დაფხნილია ენდრო, ხახვის ბურთლები, მარილი ცოტა ძმარი და ჩვეულებრივი აბსოლუტურად ჩვენ ხალხური მეთოდით ხდებათ, არანაირი იმით განსაკუთრებული არის ბუნებრივი საღებავი. Რაც ხდება ჩვენთან ლოცვებით, ხდება ღვთის მადლით და ამიტომ თავისთავად მადლით ღვთისა ყველაფერს აგემრიელებს, ალამაზებს. ეს არის რაც არის რა ძირითადი და მართლმადიდებლებისთვის არ არის უცნობი ეს. Ყოველწლიურად სამთავროს მონასტრის დედები ერთ ცხვრის ფორმის პასკას სპეციალურად საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავრისთვის დიდი სიყვარულით აცხობენ. Კვერცხი მარადიული სიცოცხლის სიმბოლოა, რადგან მისგან ცოცხალი არსება იბადება. იესო ქრისტემ კი მარადიული სიცოცხლე მოგვანიჭა. წითელ ფერში სისხლი მოიაზრება, რადგან მაცხოვარმა თავისი სისხლით სიცოცხლე განწმინდა და აკურთხა. საღდგომოდ ჩვენ წითლად შეღებილ კვერცხებს ერთმანეთში ამ სიტყვებით ვცვლით: ქრისტე აღსდგა. ამაღლებამდე იესო ქრისტემ თავისი მოწაფეები სხვადასხვა ადგილებში დაგზავნა, რათა ადამიანებისთვის მისი აღდგომის შესახებ ეხარებინათ. საქადაგებლად გაეშურა მარიამ მაგდალინელიც, რომლისგანაც მაცხოვარმა შვიდი ეშმაკი განდევნა და რომელმაც ღვთისმშობლის შემდეგ პირველმა იხილა მკვდრეთით აღმდგარი უფალი. წმინდა მარიამი რომში ჩავიდა და პირდაპირ იმპერატორის სასახლეს მიაშურა. იგი ცნობილი პიროვნება იყო და ამიტომ დაუბრკოლებლად გაატარეს სასახლეში. მან იმპერატორ ტიბერიუს საჩუქრად კვერცხი გაუწოდა და ახარა: ქრისტე აღსდგა. იმპერატორმა ქალს ეჭვით შეხედა და წამოიძახა. როგორ შეეძლო მკვდარს აღმდგარიყო? ეს ისევე დაუჯერებელია, როგორც ის, რომ ახლა ეს კვერცხი გაწითლდესო. სიტყვები ჯერ არ ჰქონდა დამთავრებული, რომ კვერცხი მართლაც გაწითლდა. ამ დღიდან მოყოლებული ქრისტიანები წითელი კვერცხებით ეგებებიან აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. ყველა მართლმადიდებლის ოჯახში სუფრის განუყოფელი ნაწილი, როგორც უკვე აღვნიშნეთ, სწორედ კვერცხი და პასკაა. თუმცა საღდგომო სუფრა, მიუხედავად უდიდესი სადღესასწაულო განწყობისა, მოკრძალებულია. Კვერცხი არის სიცოცხლის სიმბოლო. კვერცხიდან იბადება სიცოცხლე. Და რაც შეეხება სიცოცხლეს, ეს არის ქრისტეს სისხლის სიმბოლო, რომელმაც დაასხია ჩვენი განწმენდისათვის. ერთმანეთს ვახარებთ წითელი კვერცხით, უცვლით ერთმანეთს და ამით ვახარებთ წითელი კვერცხით. Შემდეგ ამ ჩვენ შეღებილ კვერცხებს გადავიტანთ ტაძარში, ჩავამაგრებთ პასკაში დიდ კელაპტარს და ასე აღნიშნავთ. Სადღესასწაულო სამზადისში მონასტერში მსახურ დედებთან ერთად მრევლიც აქტიურად ერთვება. დილიდანვე გარდამოხსნასთან დაკავშირებით ტაძარი განსაკუთრებულად ერთვება. მორწმუნეების საეკლესიო რიტუალისთვის წინა სამზადისში ჯეჯილით, სხვადასხვა ყვავილითა და დეკორაციებით ტაძარს რთავენ და გარდამოხსნისთვის აფორმებენ. საინტერესოა ის გარემოებაც, რომ აღდგომასა და მის მომდევნო კვირას, ანუ ბრწყინვალე შვიდეულში, ტაძრებში აღსავლის კარი არ იკეტება, რადგან ყველა მიცოდეს, რომ სასუფეველი არასდროს არ არის ისე ახლოს ჩვენთან, როგორც ბრწყინვალე აღდგომის პერიოდში.